გაღაუშვიდობისა. თქვენ უყურებთ კვირის რეპორტაჟს, რომელსაც სტუდია GNS-დან ანა ლეჟავა წარმოგვიდგენთ. Გასული კვირა სკანდალური სატელეფონო მოსმენებით იყო მნიშვნელოვანი, თუმცა ამ შემთხვევაში უსმენდნენ მათ, ვინც დღემდე საკუთარ პოლიტიკურ ოპონენტებს უსმენდა. ერთ-ერთმა უკრაინულმა მედია საშუალებამ გაავრცელა პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარის გივი თარგამაძის საუბარი შინაგან საქმეთა მინისტრთან ვანო მერაბიშვილთან და გივი თარგამაძის საუბარი ვინმე კონსტანტინესთან. Პირველმა არხმა, იმედმა და რუსთავი ორმა ამ თემას შეძლების დაგვარად გვერდი აუარეს, მაგრამ საზოგადოებაში ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი გაჩნდა. გივი თარგამაძე ამ საუბარში ახსენებს ვინმე გიას და ლაშას, ითქვა ისიც, რომ ეს ადამიანები კანონიერი ქურდები არიან. ნახეთ ჩვენი რეპორტაჟი სატელეფონო მოსმენების კვალდაკვალ. ჩვენი მის გარკვევა მოვახერხეთ, ვინ არის კონსტანტინე. აქვს თუ არა ხელისუფლებას მართლაც კავშირი ქურდულ სამყაროსთან? ამ კითხვაზე პასუხს ჩვენს რეპორტაჟში ნახავთ. ასეთი ო ეს კიდევ ერთი მორიგითხოვნა მაქვს თარგამაძე. У меня есть очередная просьба. Я хочу через Лашу или кого-нибудь еще передать им, что если они продолжат делать то, что они сейчас делают, а главное в Донецке, я этот город, мать его. Константин. А что, они что-то сделали? Таргамадзе. Ну, они не регистрируют. Конечно, не нужно говорить так, как я тебе говорю. Просто я выражаю свои эмоции. Парули сателефоно чанацэри украинул медиаши 20 январс гамочнда. Ам чанацэрс тан русули таргмани ахлавс, тумца масши каргат исмис საქართველოს парламентис тавдацвиса да ушешруების კომიტეტის თავმჯდომარის გივი თარგამაძის ხმა, რომელიც ვინმე კონსტანტინეს ესაუბრება. ლაშასთან და გიასთან დაკავშირებას და მათი დახმარებით უკრაინაში ქართველი დამკვირვებლების დარეგისტრირებას ითხოვს. წინააღმდეგ შემთხვევაში დონეცკის აოხრებით იმუქრება. Но все-таки скажи, передай, что если они не зарегистрируют, то когда они все-таки приедут, то будут нашими врагами. Константин. Да, Васильевич. Но ты уверен, что там Гия замешан? Этот парень сказал, что он в этом не виноват. Таргамадзе. Нет, при чем здесь он? Я тебе говорю не о нем. Я тебе не об этом человеке говорю. Тот Лаша сказал, что у него свои встречи. Я говорю не о нем. Ვინ არის კონსტანტინე, რომლის შუამავლობის იმედიც გივი თარგამაძეს აქვს? უკრაინულ საიტზე ამ ადამიანის ტელეფონის ნომერიც დაიბეჭდა. კონსტანტინე მაგთის აბონენტია. მისი ნომერი მთელმა საქართველომ მიხილა. საკუთარი წყაროებით ჩვენ ვცდილობთ ამ ნომრის რეალური მფლობელი დავადგინოთ. ის კოტე ყიფიანს ეკუთვნის, ბიზნესმენს და ცნობილი კრიმინალის ვატო ყიფიანის ძმას. Фрагментис საქართველოს პრეზიდენტის მიხელ სააკაშვილის გამოსვლიდან ბიზნესმენებთან ერთად გამართულ საქველმოქმედო ვახშამზე 28 დეკემბერი 2005 წელი. ჩვენ იმ სისტემაში ვცხოვრობდით, რომელშიც ცნობილი კრიმინალი და მკვლელი ვატო ყიფიანი ციხიდან რეკავდა და იმ მოსამართლეებს ემუქრებოდა, რომლებმაც მასზე სანქცია გასცეს. ეს სულ რამდენიმე თვის წინათ იყო. 1993 წელს მან უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის მოადგილედ საკუთარი ბიძა ჯიმი ყიფიანი დანიშნა. სწორედ რომ დანიშნა და უზენაეს სასამართლოს იმ დროს თბილისში ერთ-ერთი ცნობილი კრიმინალის ბიძა მართავდა. ციხის ადმინისტრაციას ასე მხოლოდ ფორმალურად ერქვა. Реалурат кимас курдები მართავდნენ. სამინისტროებისა და მთავრობაც курდების ხელში იყო. ასე მიხელ სააკაშვილი ბატო ყიფიანზე, კრიმინალებზე და курდებზე 2005 წელს საუბრობდა. რევოლუციურმა მთავრობამ მაშინ ძიმე დანაშაულებში ეჭმიტანილი ბატო ყიფიანის დაკავება და ციხეში ჩასმა შეძლო. ბატო ყიფიანის, როგორც ცნობილი კრიმინალის დაკავება ხელისუფლებისთვის იმდენად მნიშვნელოვანი იყო, რომ ტელევიზიები მის საკანში მომხდარ ჩხუბსაც ეთერში უჩვენებდნენ, კრიმინალების დაპირისპირების საუკეთესო მაგალითად. ჩხუბი მეშვიდე იზოლატორში, იქ სადაც მხოლოდ კრიმინალური ავტორიტეტები და ქურდების ხედან. ინციდენტი ბატო ყიფიანსა და ხალვა ტვილდიან შორის საკანში მოხდა. ვიდეო თვალით გადაღებული მასალა საჯელ აღსრულების დეპარტამენტმა გუშინ გაავრცელა. ბატო ყიფიანის დაკავება მთელ საქართველოს ამცნეს. ციხიდან გამოშვება კი არავის გაუგია. ბატო ყიფიანი დღეს თავისუფალია და მან ქვეყანაც გათავისუფლებისთანავე უპრობლემოდ დატოვა. ოფიციალურად მხოლოდ ისაა ცნობილი, რომ მისი ძმა კოტე ყიფიანი თბილისში, ბათუმსა და ქუთაისში სწრაფი კვების ობიექტების ქსელის ნიკალას მფლობელია. ჩვენი წყარო იმასაც გვეუბნება, რომ ცნობილი კრიმინალის ძმას, კოტეს, იგივე კონსტანტინეს, კარგი ურთიერთობა აქვს კანონიერ ქურდებთან, მეგობრობს ლაშა შუშანაშვილთან და ზაქრო კალაშოვთან.
Шушана Шули არის курди, მაგრამ რამდენადაც გავრცელდა ინფორმაცია თქვენ ამ курდების სახელებს ახსენებთ და სწორედ მათთან ცდილობთ დაკავშირებას. ეს სატელეფონო ინტერვიუ გივი თარგამაძესთან ჩვენ რამდენიმე დღის წინ ჩავწერეთ. ის ვერც კონსტანტინეს იხსენებს და მით უმეტეს ვერც ქურდებს, ლაშას და გიას. ამ კატეგორიული უარყოფის შემდეგ ჩვენ პატარა ექსპერიმენტს ვატარებთ. ვიგებთ კოტე ყიფიანის მძღოლის ტელეფონის ნომერს და მას ვასილიჩის სახელით ვურეკავთ. პასუხი ასეთია. კოტე ყიფიანი სტამბოლშია და ვასილი შეუძლია მას პირად ნომერზე დაუკავშირდეს. ანუ იმ ნომერზე, რომლითაც გივი თარგამაძე კოტე ყიფიანს 11 იანვარს მაშინ უკავშირდებოდა, როცა ფარული ჩანაწერი გაკეთდა. ვასილიჩი კოტე ყიფიანს ეძებს და ისევ სტამბოლშია? ხო, არ არის თბილისში, და ამე ვარ ჩამოსულ არა. რამდენ ხანს შეიძლება თბილისში ხომ არის? ან რა ნომერზე უნდა დაუკავშირო? თავის ნომერი აქვს და ხან ჩართული აქვს, ხან გამორთული აქვს. ეს ნომერი ჩამაწერინეთ რა ერთი. 9 ებრძვიან ქურდების ერთ კლანს და აძლიერებენ ქურდების მეორე კლანს. ეხლა თქვენ იცით როგორი დაძაბულობა იყო ესე იგი ონიანსა და ლაშა შუშანაშვილ შორის. ნუ აქ მე არ ვეჭობ იმაში და ეხლა ძალიან ბევრია რომ ერთ-ერთი ვისაც ელაპარაკებიან ის ლაშა, ეს თქვათ ის ლაშა შუშანაშვილია. მე ხალხის ვისაც არ უნდა გეწყინოთ, პირდაპირ უნდა გითხრათ, რომ ვისაც გჯერათ, რომ ეს ხელისუფლება ქურდებს ებრძვით, ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის დიდი შეცდომა. მოძრაობა თეთრების ლიდერს თემურ შაშიაშვილს ქურდებზე და მათ მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებასთან კავშირზე სხვადასხვა ინფორმაცია აქვს. ცნობაც იმის შესახებ, რომ სატელეფონო საუბრებში ნახსენები გია და ლაშა კანონიერი ქურდები არიან, მან უკრაინიდან მიიღო. გია ხმელიძე, იგივე ხმელო, წარმოშობით რუსთავიდანაა და ის წლების განმავლობაში დონეცკში ოჯახთან ერთად ცხოვრობს. რუსული ინტერნეტ საიტები იუწყებიან, რომ დონეცკში მცხოვრებმა კანონიერმა ქურდმა რუსეთში ბიზნეს წილები წაართვა კახა ბენდუქიძეს. საუბარია ეკატერინბურგში, ქარხანა ურალმაშის წილზე. Лаша Руставского задержали в элитном подмосковном поселке Боровиха. მეორე კანონიერი ქურდი ლაშა შუშანაშვილი, იგივე ლაშა რუსტავსკი, კი ჩვენი ინფორმაციით ამჟამად ესპანეთში იმყოფება. ეს კადრები 2008 წელს რუსეთშია გადაღებული. მაშინ ლაშა შუშანაშვილი მოსკოვის გარეუბანში შეიარაღებული დაცვის თანხლებით გადაადგილდებოდა. ის დააკავეს და უკრაინაში დეპორტი გაუკეთეს, თუმცა პატიმრობიდან მალევე გაათავისუფლეს. ლაშა შუშანაშვილი გავლენიანი კანონიერი ქურდის, ჰასან უსოიანის, იგივე ზედ ჰასანის მარჯვენა ხელად მიიჩნევა. ლაშა რომ კრიმინალია, ეს სატელეფონო საუბრიდანაც ჩანს. კოტე ყიფიანი გივი თარგამაძეს უხსნის, რომ ლაშაზე ძებნაა გამოცხადებული. კონსტანტინ. Он сейчас звонил. Он сказал, что он запущен в розыск. Таргамадзе. В розыск и я объявил. Хорошо, что он позвонил. Хорошо. Он испугался и пусть уходит в Россию. Константин. Ох, Василич, ни о чем не переживай. Таргамадзе. Я не переживаю. Просто он мне должен отправить сообщение, что это что-то техническое. Скажи Лаше, что Мишаня сказал, что они станут для нас врагами. Константин. Я вообще не имею представления, о ком говорит Лаша. Таргамадзе. Ты ему позвони и просто скажи, что мы просто так не уйдем. Мы скажем заранее, что приедет 8000 человек. И сказать такое – это не проблема. Если возникнет проблема, если они нам враги, то тогда и мы враги. Тогда я буду сукиным сыном, но я приеду и покрою этот город. Я отвечаю за свои слова. В любое место. Если мы приедем, то он сильно заболеет. Если они этого хотят, то вопросов нет. Но, правда, надо им предложить договориться по-доброму. Поэтому я и говорю это тебе. Константин. Ты хочешь, чтобы они зарегистрировали? Таргамадзе. Да. ეხა თუ ეგრე იმინო გვემტერებიან, მაშინ მეც ვემტერები.
და გოზიშვილი იყო, ჩავალდა მაქალაქს, დავახურავ თავზე, თან ატვიჩაი ვარ ჩემ სიტყვებზე ლუბოი ადგილას რა. იმინა დედას მოუთხნა, ოღონ ჩავალ ძალიან ავად მაშინ რა. ეგრეთ უნდათ ბაზარი არ არის. არა, მართლა ეგრე უნდა შეუთვალოთ, რომ იქნება პადობრამო შევთანხმდეთ რა, მაგითო გეუბნები რა. უნდა შეუთვალო ეგ. და ეს მტკიცებით ეს საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის ვანო მერაბიშვილის და პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარის გივი თარგამაძის სატელეფონო საუბარი. 20 იანვარს ამფარულ სატელეფონო ჩანაწერებთან დაკავშირებით მთელი დღის განმავლობაში დუმდა ყველა ცენტრალური ტელევიზია. რუსთავი ორმა და იმედმა მხოლოდ საღამოს გამოშვებებში მიაწოდეს მაყურებელს ინფორმაცია. ეთერში ორი სატელეფონო ჩანაწერიდან მხოლოდ ერთის, ვანო მერაბიშვილის და გივი თარგამაძის საუბრის ფრაგმენტი გავიდა. У меня сейчас пока нет дел, я этим займусь. Мирабишвили. Ахалая сказал, что даст борцов. Я их тоже тебе пришлю. Таргамадзе. Они уже там, в Донецке. Мирабишвили. Я хотел еще прислать, но ты видишь, технически самолеты не успевают. საპარლამენტო უმრავლესობამ ამ ჩანაწერების ნამდვილობა ეჭქვეშ დააყენა და რუსეთის სპეცსამსახურების ფაბრიკაცია უწოდა. მათი დაეჭობა რუსულმა თარგმანმა გამოიწვია. კოლეგებისგან განსხვავებით გივი თარგამაძე სატელეფონო საუბრებს არ უარყოფს. მას მხოლოდ მოსაუბრეთა სახელები და შინაარსი დაავიწყდა. ის რომ ფარულ ჩანაწერებში ხმა ვანო მერაბიშვილს ეკუთვნის, მთელი კვირის განმავლობაში შინაგან საქმეთა სამინისტროსაც არ უარყვია. ჯერ გავარკვიოთ ეს გივია თუ არა და ის ვანოა თუ არა და ასე შემდეგ ის ვიღაცა კიდე. არ თუ ამის გარკვევა საერთოდ ღირს. ეს ერთი. მეორეც ერთი რაც შეიძლება ყველაზე საინტერესო თითქოს აქ, რაზეც ჟურნალისტები იჩენენ დიდ ყურადღებას, ეს არის აი რაღაც სამართალ დამცავების თითქოს ჩართულობის საკითხი. ეხლა აქ არის მე აბსოლუტურად ეს უცბედად გეუბნებით, რომ როცა ვთქვათ 500, 600, 700 თუ 200 თუ 300 კაცი დამკვირვებლის სტატუსით მიდის, ხელისუფლება ზვალდებულია, რომ გარკვეულად იზრუნოს მათზე, მათ ლოჯისტიკურად რაღაც სწორად წარმართვაზე, პროცესის დაბინავებაზე, ხელი შეუწყოს ამას გამგზავრებაზე და ასე შემდეგ. და შინაგან საქმეთა სამინისტრო შეიძლება კიდე უფრო მეტად არის რაღაცაზე ვალდებული. მე არ გახლავართ ამის სპეციალისტი, რომ რამდენად არის ფასიფიცირებული ეს ჩანაწერი და რამდენად არ არის. მე ამ ნამდვილად ვერ გიტყვი, არ ვარ ამისი სპეციალისტი. და ვერ გიტყვი, ერთი მე ვიცი, რომ რუსეთის სპეცსამსახურებს ნამდვილად აქვს იმის შესაძლებლობა, რომ თქვენი და ჩემი საუბარის უსხვანერად მოგასმენიან თუ დაჭირდებათ. ამიტომ თავი არის რა მოხდა, ხო? თავი სხვა რაი რაზე საუბრობენ. თავი რა მოხდა? ფაქტი აგერ არის, თავის ან ფაქტები ლაპარაკობენ ამ ყველაფერზე. ფაქტები არის ის, რომ ქართული დამკვირვებლისგან ამ არჩევნებზე არ დაფიქსირებულა არც ერთი, არც მცდელობა, მით უმეტეს არც იყო ამის ამოცანა და მით უმეტეს შეუძლებელია კიდე ფიზიკურად, რომ რამე მოხდეს, ხო, ერთმა დამკვირვებლმა რა უნდა გააკეთოს. კონსტანტინე ვინარი, ისიც არ გახსოვ? თქვენ საუბრობდით. იმან გაარკვევს ვინარი კონსტანტინე. მე ძეხავს საუბრები ყოველდღე, რომ ვერავით ის ვინ კონსტანტინეა და ვინ ალექსანდრე.